განცდა მქონდა, რომ ალბათ ცხოვრებაში რაღაცები რომ მიიღო, აი რაღაცა მსხვერპლია საჭირო, არ ვიცი. და რომ თითქოს ეს რომ მოხდა, ყველაზე ესე ვთქვათ ტრაგიკული მომენტი ჩემ ცხოვრებაში. ღმერთს მადლობა, რომ სხვა ადამიანები ყველა ვინც მყავს გვერდით მყავს, ვინც მიყვარს. ესე იგი, ასეთი ტრაგედია ხდება და ასეთი გამარჯვება. ეს იყო ემოციების რაღაცა ძალიან დიდი მიქსი, რომელსაც ალბათ ოდესმე რაღაცას დავწერ. იმიტომ რომ ვფიქრობ ცხოვრებაში ასეთი ემოცია, ასეთი მძაფრი ემოცია გამარჯვების, რაც მე გამარჯვება მომიტანა, არ მქონია შეგრძნების დონეზე, ეს იყო უზომოდ დიდი გამარჯვება ჩემ ცხოვრებაში და პარალელურად ძალიან დიდი ტკივილი. და ამის მიქსმა მომცა მაჩვენა და ჩემის თავში აღმომაჩენინა სრულიად ახალი ჩემი პიროვნება.